ვესალმებით უფასო მეგობრებო, ჩემი საავტორო გადაცემა სახალხო სასამართლო დაგიბრუნდათ და როგორც ყოველთვის მინდა გისურვოთ ყველაფერი კარგი და საქართველოს მინდა უსურვო მშვიდობა, იმიტომ რომ მშვიდობა ყველაზე საჭიროა დღევანდელ საქართველოში ამ სიტუაციის დასალაგებლად. მშვიდობა ვახსენე და ამ მშვიდობამ მოიტანა ის შედეგი, რომ ავერ რამდენიმე დღის უკან ჩატარდა ქართული ოცნების ახალი ოფისის პრეზენტაცია და ამ ქართული ოცნების ახალი ოფისის პრეზენტაციისას ქართულმა ოცნებამ გამოაცხადა თავისი საარჩევნო კამპანია გახსნილად. Ну, პრინციპში საარჩევნო კამპანია ისედაც ვიცოდით, რომ გახსნილი იქნებოდა, მაგრამ დღევანდელი გადაცემის მთავარი თემა, რაზედაც უნდა ვისაუბრო, ანუ კანონი ამინისტიის შესახებ, პირდაპირ კავშირშია ქართული ოცნების საარჩევნო კამპანიასთან. ამიტომ თქვენი შეგვარფით რამდენიმე წუთს დავუთმობ იმას, რომ ქართული ოცნების საარჩევნო კამპანია გაიხსნა და ქართულმა ოცნებამ საარჩევნო კამპანიის სიტყვით გამოსვლისას ქართული ოცნების ლიდერები შეეხნენ ისეთ საკითხებს, რომელიც პირდაპირ კავშირშია ქართული ოცნების ხელისუფლებაში მოსვლის მთავარ დაპირებასთან, სამართლიანობის აღდგენასთან. და ეს მთავარი დაპირება, სამართლიანობის აღდგენა, როგორც არაერთხელ გითხარით ჩემ მრავალ გადაცემაში, სამართლიანობის აღდგენამ უსაქმოდ ჩაიარა, საქართველოში სამართლიანობა არ აღდგენილა და სამართლიანობის დამრღვევი, ანუ ქართველი ხალხის გენოციდის განმახორციელებელი ძირითადი ფიგურები, რომლებიც მაშინ ახორციელებდნენ ქართველი ხალხის გენოციდს და ნულოვან ტოლერანტობას, ეს ხალხი იყვნენ ნაციონალური მოძრაობის პირდაპირი წევრები და უშუალოდ მათი დავალებების შემსრულებლები, ეს პირები იყვნენ პროკურორები, ეს პირები იყვნენ მოსამართლეები, ჯალათი პროკურორები, ჯალათი მოსამართლეები და ის სამართლებრივი სისტემა, რომელმაც ქართული ოცნების ხელისუფლებაში მოსვლის შემდეგ აღმოჩნდა, რომ მარტო 300,000 პრობაციონერი დახვდა ქართულ ოცნებას 2012 წლის შემოდგომაზე, როცა ხელისუფლებაში მოვიდნენ. რადგან ამინისტიის კანონზე ვსაუბრობთ, უნდა გავიხსენო, ყველაზე რთული ამინისტია, რომელიც ქართული ოცნების ხელისუფლებამ გამოსცა ხელისუფლებაში მოსვლიდან ერთი თვის თავზე 2013 წლის იანვრის თვეში. ის ამინისტია ნამდვილად იყო საყოველთაო ამინისტია და იმ ამინისტიამ პრაქტიკულად დაადგინა, ეს იყო ქართული ოცნების მაშინდელი ჩანაფიქრი, რომ იმ ამინისტიამ პრაქტიკულად დაადგინა, რომ ნაციონალური მოძრაობა ახორციელებდა რეჟიმს. და ჩვენც ვიცით, რომ ნაციონალური მოძრაობა ახორციელებდა რეჟიმს, რეჟიმი ხორციელდებოდა ყველა ფორმით, ყველა საშუალებით, ფიზიკურად ხორციელდებოდა რეჟიმი, ახალგაზრდებს ქუჩებში ხოცავდნენ და ქუჩებში დახოცილი ჰყავთ დაახლოებით 150-მდე ადამიანი. ფიზიკურად ხორციელდებოდა რეჟიმი და ციხეებში პატიმრებს ცემდნენ, აწამებდნენ, აუპატიურებდნენ და ციხეებში დახოცილი ჰყავთ ძალიან ბევრი ადამიანი, სადღაც იმ დროისთვის დაახლოებით 400-მდე ადამიანია ნაციონალური მოძრაობის რეჟიმის დროს ციხეებში ცემით, წამებით და უპატრონობით და მკურნალობის გარეშე და სამედიცინო ჩარევებით მოკლული, გაუბედურებული პატიმრები. და თქვენ გეტყვით, რომ არც ერთი საქმე თითქმის გამოძიებული არ არის და ეს რომ არ არის გამოძიებული, ქვემოთ მოგახსენებთ ქართული ოცნების მიერ არჩეულმა ახალმა გენერალურმა პროკურორმა თქვა ინფორმაცია ამასთან დაკავშირებით, თუ რამდენი სამოხელეო დანაშაული იქნა გამოძიებული. აქედან გამომდინარე თვალდათვალ დადასტურდა, რომ ქართული ოცნების ხელისუფლების მიერ გამოცემული 2013 წლის საყოველთაო ამინისტია ნამდვილად იყო ის საყოველთაო, თუმცა იმ ამინისტიამაც ვერ გამოიღო თავისი შედეგი, იმიტომ რომ პოლიტიკური ამინისტიის ერთი ნაწილი მაშინ 2013 წელს ითვალისწინებდა, რომ ქართული ოცნების ხელისუფლებამ პოლიტიკურ დევნილად გამოაცხადა 200-მდე პატიმარი და ისინი ციხეებიდან გამოუშვა. სინამდვილეში მაშინ იყო დაახლოებით 5000-მდე პოლიტიკური პატიმარი,
უბრალოდ ქართული ოცების ხელისუფლებამ ვერ გაბედა ამდენი ადამიანის პოლიტიკურ პატიმრად გამოცხადება და 200-მდე პატიმარი გამოაცხადა პოლიტიკურ დევნილად. თუმცა უნდა გითხრათ, რომ ის 200-მდე პატიმარიც კი, ვინც ქართული ოცების ხელისუფლებამ გამოაცხადა პოლიტიკურ დევნილად, დღესაც მათი უმრავლესობა დღესაც იმ პოლიტიკურ პატიმრებად გამოცხადებული პატიმრების უმრავლესობა არის სამართლის ძიებაში. ანუ დღესაც სამართალს ეძიებს ის ხალხი, ვინც ქართული ოცნების ხელისუფლებამ მაშინ პოლიტიკური გადაწყვეტილებით გამოაცხადა პოლიტიკურ პატიმრად. რაც ნიშნავს იმას, რომ აღმოჩნდა და დადასტურდა, რომ ქართული ოცნების ის ნაბიჯიც კი იყო პოლიტიკური ნაბიჯი და მას სამართალთან არანაირი კავშირი არ ჰქონდა. იმიტომ რომ იმ პოლიტიკური ამინისტიიდან ზუსტად 6 თვის თავზე 2013 წლის ივლის-აგვისტოში ქართული ოცნების ხელისუფლება შეეკრა ნაციონალური მოძრაობის ყველაზე საზიზღარ ფთას, რომელიც მოკალათებული იყო მაშინ სასამართლოში და პროკურატურაში. ნაციონალური მოძრაობის ყველაზე საზიზღარი ფთა იყო სასამართლოში ბატონი კონსტანტინე კუბლაშვილის, ვალერი ჩეცვაძის, მიხეილ ჩინჩალაძის, ლევან მურუსიძის, სერგო მეთოფიშვილის, ვასილ მშვენიერაძის, თემური გოგოხიას, მაია თეთრაულის და ასე შემდეგ, ერთი დაახლოებით 80-მდე მოსამართლე, 60 მოსამართლე მე არაერთხელ დავასახელე, რომლებიც პირდაპირ რეჟიმის დავალებებს ასრულებდნენ. და ამ ხალხის და ამ კლანის, სასამართლო კლანის და პლუს ამას მეორე საშინელი ხარის, ყველაზე საშინელი ხალხის, საქართველოს პროკურატურის მაღალჩინოსნები, მაშინდელი მაღალჩინოსნები, თვითონ ადეიშვილი, რომელიც გულაობს ეგერ ევროპაში და ეგერ უკრაინაში და ეგერ ევროკავშირში და ეგერ გერმანიაში და ევროკავშირის მაღალჩინოსნები ხდებიან მას და ტახსუკრავენ და უსმენენ და ვითომ ის ახორციელებს სამართლებრივ რეფორმებს. სინამდვილეში ეს არის ქართული ოცნების უნიათობის და სამართლებრივი ცვედანობის ბრალი, იმიტომ რომ ქართული ოცნების ხელისუფლებამ ვერ მოახერხა, რომ ესეთი კრიმინალი, როგორიც ზურა ადეიშვილი იყო, ჩამოიყვანა საქართველოში და ქართული მართლმსაჯულების წინაშე წამდგარიყო და მოეხადა თუნდაც ის მცირედი საშელი იმასთან დაკავშირებით, რაც ქართული სასამართლო მიუსაჯა. სინამდვილეში იმას უნდა ჰქონოდა 20 წელი მინიმუმის ჯილი და უფრო მეტი სამუდამო პატიმრობა, მაგრამ ამაშიც არ ვარდა ქართული ოცნების ხელისუფლება. და ქართული ოცნების ხელისუფლებამ დაუშვა მეორე უდიდესი შეცდომა და ეს მეორე უდიდესი შეცდომა იყო ზურა ადეიშვილის და დავით ხეზერაშვილის, ქართული ოცნების ხელისუფლების თითქმის ყველა მაღალჩინოსანი საჯაროდ აცხადებს და აღიარებს, რომ ადეიშვილი კრიმინალია, ხეზერაშვილი კრიმინალია, ისინი არიან ჯალათები და აბა ბატონო ფიცი მწავს ბოლო მაყვირვებს, თუ კი არა უდავოდ კრიმინალია ადეიშვილი და კრიმინალია ხეზერაშვილი და ისინი არიან ჯალათები, მაშინ გამოდის, რომ ამ კრიმინალების მოსამსახურე ბიჭები, ხელის ბიჭები, შნირები, მათი გამправებლები, კაბიტაშვილის, რომელიც ახლა გენერალ პროკურორად დაგვისვეს, ფარცხალაძის, რომელიც მაშინ საგამოძიებო ნაწილის უფროსის მოადგილე იყო, ბადაშვილის, რომელიც ახლა გენერალ პროკურორის მოადგილეა, აბულაძის, რომელიც მაშინ ადეიშვილისა და გეზერაშვილის ხელის ბიჭი იყო და სხვა შემსრულებლების ხელით, ეს ხალხი ყველა ლოგიკით და ყველა კანონით და სამართლებრივი საკითხებით, ეს ხალხი ყველა ვარიანტში არიან სისხლის სამართლის დამნაშავეები და ყველა ვარიანტში ეს ხალხი იმსახურებდნენ როგორც მინიმუმ სამსახურიდან დათხოვნას და შემდეგ უნდა განხორციელებულიყო მართლმსაჯულება სამართლიანი, მაგრამ ეს სამართლიანი მართლმსაჯულება არ განხორციელდა ერთი მარტივი მიზეზის გამო, რომ ქართული ოცნების ხელისუფლებას როგორც ჩანს უცხოეთი დაჰქონდა ზეწოლა, დავალება, უცხოეთი აძალებდა, რომ არ გასამართლებულიყო ეს ხალხი და მართლაც მე ეხლა აჩვენებთ კიდევ ერთხელ წინაგადაცემაში აღნიშნე, რომ ქართული ოცნების ხელისუფლების საპროკურორო საბჭო, რომელმაც გიორგი გაბიტაშვილი წარადგინა
გენერალ პროკურორობის კანდიდატად და შემდეგ რა თქმა უნდა საქართველოს პარლამენტმა დაამტკიცა, ეს იყო პრაქტიკულად ნაციონალური მოძრაობის მთელი შემადგენლობა. რაც წაგიკითხეთ, რომ საპროკურორო საბჭოს თავმჯდომარე იყო მაშინ მის, რა ქვია, მიხეილ ჩინჩალაძის მარჯვენა ხელი ცხეთის პროკურატურაში, მერე ვაკესაბურთალოს პროკურატურაში, მერე ანტიკორუფციულში, მთავარ პროკურატურაში, მთავარ პროკურატურის სამმართველოში და შემდეგ შეხარჩევი ბატონი ქართული ოცების ხელისუფლებამ გადმოიბარა ეს კაცი, დანიშნა რუსთავის პროკურორად, დანიშნა გენერალ პროკურატურის საგამოძიებო ნაწილის უფროსის მოადგილედ, დანიშნა რესპუბლიკის აჭარის პროკურორად, დანიშნა მცხეთა-მთიანეთის პროკურორად, დასავლეთ საქართველოს პროკურორად და შემდეგ დანიშნა თბილისის პროკურორის მოადგილედ და საპროკურორო საბჭოს თავმჯდომარედ. რაც ნიშნავს იმას, რომ ეს მავალი ნაციონალები დღეს ქართული ოცნების სამსახურში არიან ჩამგარი და ისინი დღესაც აგრძელებენ გაუბედურებას ქართული ხალხის. იგივე შეიძლება ითქვას უკვე ზარზეიმით დამტკიცებულ ახლა უკვე მოქმედ გენერალ პროკურორზე გიორგი გაბიტაშვილზე. გიორგი გაბიტაშვილი თვალნათლივია, რომ იყო ადეიშვილის დროინდელი პროკურორი, ადეიშვილის დროინდელი პროკურატურის მიშა ჩინჩალაძის მცხეთა-მთიანეთის პროკურატურაში კადრი, თვითონ ადეიშვილის კადრი, შემდეგ განყოფილების პროკურორი, შემდეგ შიგთა ქართლისა და მცხეთა-მთიანეთის საგამოძიებო ნაწილის უფროსი, გორის პროკურორი, შემდეგ მცხეთა-მთიანეთის პროკურორი და ქართული ოცნების ხელისუფლების დროს ეს კაცი ფარცხალაძის ზეგავლენით დაინიშნა ტეზერაშვილის დროინდელი ფინანსთა საგამოძიებო სამსახურის უფროსად, შემდეგ უკვე კეზერაშვილის დროს დაინიშნა კეზერაშვილის მოადგილედ და იქიდან მოყოლებული უკვე 2013 წლიდან ახორციელებს გენერალ პროკურორის მოადგილის მოვალეობას, რაც ახლა უკვე გენერალური პროკურორია, რაც ნიშნავს, რომ ქართული ოცნების ხელისუფლების მთავარი გარიგება, რომელიც ჯალათებთან შედგა, უკვე მოქმედებს და უკვე ძალაშია და როგორც ქართული ანდაზა იტყვის, ომი დამთავრდა, მშვიდობის გეშინოდეთ ხალხო. ესე იგი, კოჰაბიტაცია დასრულდა, ქართული ოცნების ხელისუფლება აღარ არის ხელისუფლებაში, კოჰაბიტაცია დასრულდა იმით, რომ ნაციონალურმა მოძრაობამ გაიმარჯვა და ხელისუფლებაში მოვიდა და ქართული ოცნების სახით დღეს პროკურატურაში ნაციონალური მოძრაობა არის ხელისუფლებაში, სასამართლოში ნაციონალური მოძრაობა არის ხელისუფლებაში, პარლამენტის ქართული ოცნების შემადგენლობაში ნაციონალური მოძრაობის დროინდელი მილიონერები არიან გადასკუპებულები და ახლა, როგორც ჩანს, ქართული ოცნების ხელისუფლება გვიპირებს, რომ ნენელა შეგვაგუოს იმას, რომ ესე იგი გაუყოს ხელისუფლება, ეს არის ძირითადი დავალება დასავლეთიდან, დასავლეთის ქვეყნები აძალებს ქართულ ოცნებას, რომ გაუყოს ხელისუფლება ან საერთოდ გადააბაროს ნაციონალურ მოძრაობას და კოლექტიურ ნაციონალურ მოძრაობას. არა აქვს მნიშვნელობა სახელი იმას, ნაციონალური მოძრაობა იქნება თუ არა, სახელი ერქმება თუ არა, კოლექტიური ნაციონალური მოძრაობა ყველა ვარიანტში ერთი შემადგენლობა არის, მაგალითად ნაციონალური მოძრაობა არის ვაშაძე, ნაციონალური მოძრაობა არის ახლები ეს ქათამი გვარამია და შენხარჩევი ბატონი საახსულებოს დეპარტამენტის ყოფილი უფროსი მიშასტროს მელია, რომელიც ახლა გაპოლიტიკოსებულია, შენხარჩევი ბატონი, არა აქვს მნიშვნელობა დროა იქნება თუ რაღაცა უბედურება იქნება, რომელიც რეალურად ნაცმოძრაობის მხარდაჭერები არიან ყველა, არა აქვს მნიშვნელობა სამადაშვილი იქნება თუ რომელიმე სხვა პარტია იქნება, ესენი უკვე ნაციონალური მოძრაობის სხვადასხვა ნაირსახეობა არის და ისინი ნებისმიერი ფორმით თუ მოვლენ ხელისუფლებაში, უკვე გენერალურ პროკურორად დანიშნული გაბიტაშვილი დიდი სიამოვნებით განახორციელებს ნულოვან ტოლერანტობას, იმიტომ რომ ბატონმა დღეს მოქმედმა გენერალურმა პროკურორმა, აგერ გამოგიქვეყნეთ მისი წარსული, რომ ნაციონალების დროინდელი მამალი ნაციონალია, იმის, რა ქვიან, გირჩის პარტია, გირჩის თავმჯდომარის იაგო ხვიჩიას პარლამენტში გამოსვლისას, იაგო ხვიჩიას შეკითხვაზე გაბიტაშვილმა უპასუხა ძალიან უცნაური პასუხით. იაგო ხვიჩიამ ვკითხა, რომ
2006 წლიდანო ნაციონალური მოძრაობა ახორციელებდაო ნულოვან ტოლერანტობასო და თქვენ იყავით იმ დროს პროკურორიო და იყავით ფარცხალაძის მოადგილეო და ეხლა ახორციელებთ თუ არა თქვენ ნულოვან ტოლერანტობასო კითხა იაგო ხვიჩიამ ახლა დასანის გენერალურ პროკურორს მოქმედ გენერალურ პროკურორის მოადგილეს დანიშნვამდე და გაბიტაშვილმა შეგიძლიათ ნახოთ მისი გამოსვლა პარლამენტის სტომაზე გაბიტაშვილმა უპასუხა კომიტეტის სტომაზე იაგო ხვიჩიას რომ ნულოვანი ტოლერანტობა იყო აი გაბიტაშვილის სიტყვებს ვამბობ ნულოვანი ტოლერანტობა იყო სახელმწიფო პოლიტიკაო ნაციონალური მოძრაობის დროსო ანუ გაბიტაშვილმა ფაქტობრივად აღიარა რომ ნულოვანი ტოლერანტობა იყო ნაციონალური მოძრაობის მიერ განხორციელებული რეჟიმი და აღიარა რომ ამ რეჟიმს ახორციელებდა თვითონ იმიტომ რომ თვითონ იყო იმ დროს გენერალური პროკურატურის განყოფილების პროკურორი რაც ნიშნავს იმას რომ გაბიტაშვილმა საჯაროდ აღიარა და უკვე ვეღარ უარყოფს რომ თვითონ იყო იმ რეჟიმის ნაწილი და ნულოვანი ტოლერანტობის განმახორციელებელი ანუ ქართულ ხალხს და საქართველოს მოქალაქეებს მიუმართავს საჯაროდ რომ ქართულ ხალხო ჩემო ძვირფასო მოქალაქეებო თქვენი საქმე ძალიან ცუდად არის იმიტომ რომ რეჟიმი დაბრუნდა პროკურატურაში სასამართლოში იგივე რეჟიმია იგივე ჯალათები და უნდა გეშინოდეთ იმიტომ რომ ესენი ნულოვანი ტოლერანტობის შემოქმედი ხალხი არიან ეხლა რაც შეიძლება დაუბრუნდები ჩემი რაღაცები ძირითად ნაწილს რომელიც შეიძლება ამინისტიის კანონს ამინისტიის კანონი ზუსტად იმიტომ გავიხსენე რომ რეალურად ეს ამინისტია არაერთხელ წავიკითხე და თქვენც წაგიკითხავთ ეს ამინისტია რეალურად პრაქტიკულად აღმოჩნდა რომ არის არა საყოველთაო ამინისტია რომელიც აქ წერია რომ ეს არის ჰუმანურობის პრინციპიდან გამომდინარე ჰუმანურობის პრინციპიდან გამომდინარე არამედ ეს არის ამინისტია რომელიც ცდილობს რომ პიარული სულა გააკეთოს და პატიმრობიდან გაათავისუფლოს ისეთი ადამიანები რომლებსაც ერთ-ორ წელიწადში ისედაც ეკუთვნის გათავისუფლება და ჩვენი სისხლის სამართლის საპროცესო კანონმდებლობა ითვალისწინებს ვადამდე ადრე გათავისუფლებას ანუ უდოს ანუ ამინისტიის ამ ფორმით მიღება ნიშნავს იმას რომ ქართული ოცნების ხელისუფლებამ იმის ნაცვლად რომ პატიმრების მიმართ გამოეყენებინა უდოს კომისიის გადაწყვეტილებები და ესე გაეთავისუფლებინა პატიმრები უბრალოდ არჩევნების წინ ხალხის მომადლიერების თვალსაზრისით გადაწყვიტა რომ გამოსცეს ამინისტია და მოიმადლიეროს დაახლოებით 3000 პატიმარი რომელსაც ეს ამინისტია შეეხება თავისთავად ამინისტია ჰუმანური აქტია და მადლობას მუხდი ხელისუფლებას მიუხედავად იმისა რომ მაყოფილი არ ვარ ამ ამინისტით ჰუმანური აქტია თავისთავად ამინისტია და მადლობა ამ ჰუმანური აქტისთვის იმიტომ რომ იმ 3000 ადამიანისთვის რომელიც პატიმრობიდან გათავისუფდება ეს ძალიან დიდი შეღავათია და მადლობა მართლა თუ ვიღაცა მიფიქრა იმ ხალხის გათავისუფლებას ეხლა დაგიკითხავთ ამინისტია რისგან შედგება ამინისტია არის პირველი მუხლი ითვალისწინებს რომ სისხლის სამართლის პასუხისმგებლობისგან თავისუფლდება ჩამოთვლილი მუხლები მუხლებს არ ჩამოგითვლით იმიტომ რომ საზოგადოების უდიდესმა ნაწილმა არ იცის ამ მუხლების მნიშვნელობა და პირველი მუხლის გაცნობისას ამინისტიის პირველი მუხლის გაცნობისას შემიძლია გითხრათ რომ ქართული ოცნების ხელისუფლებამ ამ ამინისტიაში ძალიან სამართლიანი ნაბიჯი გადადგა იმიტომ რომ გახსოვთ თქვენ ამ რამდენიმე თვის წინ ჩემს მიერ გადაცემაში გაჟღერებული ინფორმაცია რომ თურმე 7 წლის განმავლობაში ქართული ოცნების ხელისუფლებას ოჯახური ძალადობის ბრალდებით 18000 კაცი ყავს გასამართლებული და ამ 18000 კაციდან 15000 კაცი პატიმრობაში ყავდა ანუ ან მანამდე იყო დაპატიმრებული ან ახლა არის დაპატიმრებული ანუ უმრავლესობა მიმართვა საშელი კი მოიხადა მაგრამ პატიმრობა მოიხადა იმ ხალხმა და ეხლაც სტატისტიკის მიხედვით 10000-ამდე პატიმარი ყავს
და სტატისტიკის მიხედვით ყოველი მესამე არის ოჯახური ძალადობისთვის ის ციხეში და ამნისტიის ამ მუხლით, რასაც მე ვკითხულობ, ოჯახური ძალადობის მუხლი, ანუ 126-ე მუხლი, 126-ე მუხლი არ არის მთლიანად ამნისტირებული, ანუ 126-ე მუხლს არ შეახეს ამნისტია, ანუ სრულად განთავისუფლება და დაწერეს სულელური ჩანაწერი, რომელსაც ამნისტიის კანონის მეორე მუხლში ვკითხულობთ, რომ 126-ე მუხლსო შეეხოს ამნისტიაო, ანუ 126-ე მუხლი არის ცემა ან სხვაგვარი ძალადობა. უყურეთ კანონმდებელმა როგორ სისულელე დაწერა კანონში. გათავისუფლდეს პასუხისმგებლობისგან პირებიო, რომლებმაც ჩაიდინესო 120 მუხლი ცემა გარდა ოჯახური ძალადობის შემთხვევებისა, ანუ ეს არ შეეხო ოჯახურ ძალადობას, რასაც მიაჩნიათ. და 126-ე მუხლი ცემა ან სხვაგვარი ძალადობა გარდა ოჯახური ძალადობის ჩადენისა. ანუ ამ შემთხვევაშიც კი კანონმდებელმა შეასრულა დასავლეთიდან მიცემული დავალება და ეგრეთ წოდებული ყბა დაღებული ოჯახური ძალადობა და ის ათასობით პატიმარი, რომელიც ამ სისულელის გამო ზის ციხეში, ამნისტიის გარეშე დატო. ანუ ამ ხალხს არათავისუფლებს პატიმრობიდან. ანუ თვალნათლივია, რომ რეალურად ქართული ოცნების ხელისუფლება დღეისთვის გაკონსერვატელებული და ანუ ქართულ რეალობაზე, ქართულ დღევანდელობაზე მორგებული კი არ არის. ისევ დასავლეთის დავალებებს ასრულებს, იმიტომ რომ 120 მუხლი ცემა და 126-ე მუხლი ცემა ან სხვაგვარი ძალადობა, ამაში რომ ოჯახური ძალადობა შეტანილი არ არის და ამას რომ ამნისტიის გარეშე ტოვებს კანონმდებელი, ეს იმას ნიშნავს, რომ იმას რეალურად არ უნდა ამნისტია. ამაზე ადვილად შესაწყალებელი და ამაზე ადვილად ამნისტიას შესახები მუხლი არ არსებობს. დანარჩენი აქ შეტანილია ისეთი მუხლები, რომელიც ზოგიერთ შემთხვევაში ზოგიერთ ჩამოთვლილ მუხლზე სისხლსამართლებრივი პატიმარი არ არსებობს ციხეში. ზოგი მუხლი ისეთია, რომ პატიმარი არ არსებობს ამას. ესე იგი, ზოგი მუხლი მკვდარი მუხლია, როგორც ჩვენ იურისტები ვამბობ, და სისულელეა ამ მუხლებზე ამნისტიის გამოშვება, იმიტომ რომ პრაქტიკულად პატიმარი არ ჰქონდათ. ეხლა მეორე მუხლი. გაუნახევდეს დანიშნული სასჯელი, განზრახი დანაშაულისთვის ჩადენილ პირს, სისხლსამართლის დანაშაული, რომელიცო აქ არის ყურადღება გამახვილებული ნარკოტიკული ნივთიერების მოხმარებაზე. იმიტომ რომ ნარკოტიკული ნივთიერების მოხმარებაზე კარგია, რომ უნახევდება სასჯელი, მაგრამ დააკვირდი თოის აოცრება. სისხლსამართლის კოდექსში, მატერიალურ ნაწილზეა საუბარი, არის ერთი სიმახინჯე. ნარკოტიკული ნივთიერების მოხმარება არის ჯება. ანუ ადმინისტრაციულად არის 273-ე მუხლით დასაჯარიმებები. არის ჯება. ანუ სისხლსამართლის პატიმრობა საერთვალისწინებს. თუმცა ის ჯება შენახვა. მაგრამ მარიხვანა, ანუ პლანი თუ არ გაქვს, ისე როგორ უნდა მოიხმარო, ხო? ფიცი მწევს ბოლო მაკვირვებს. თუ მარიხვანა ჯიბეში არ გაქვს, ან სახლში არ გაქვს, იმას ვერ მოსწევ. და ამას არ ეხება. ანუ ესე იგი, ვინც მომხმარებელი ზის ციხეში, იმას უნახევდება სასჯელი. მაგრამ არ ეხება რეალურად, იმიტომ რომ თუ შენ ჯიბეში გქონდა და ისე დაგიჭირეს, მომხმარებელი კი არ გამოდიხარ. შენახვა გამოდის და არ ეხება. აი ესეც ერთი სისულელე აქ რაც წერია. შემდეგი, გაუნახევდეს დანიშნული სასჯელი განსახი დანაშაულისთვის ჩადენილ პირს და ჩამოთვლილ დანაშაულებში წერია კიდევ ერთი სისულელე, 151-ე მუხლი. ამ შემთხვევაში აქაც დათქმა არის გარდა ოჯახური დანაშაულის შემთხვევისაო. ესე იგი, ოჯახურ დანაშაულზე, რაც ოჯახურ საკითხებს ეხება, მაგრად ჩასიკრულია ქართული ოცნების ხელისუფლება და არც ერთ შემთხვევაში არ უშვებს შემთხვევას, რომ ოჯახურ ძალადობას ოჯახში ჩადენილ დანაშაულს შეაგოს რაიმე შემამსუბუქებელი. ანუ როგორც იტყვიან უხეშად მოდიში სლენგისთვის, აძვანკა დაზვანკა უნდა მოახდევინონ სასჯელი. ეს არის პოლიტიკური ნიშანი, მეტი არაფერი, იმიტომ რომ ძირითადად ქართული მოსახლეობა, ანუ საქართველოს ახალგაზრდები იჩაგრებიან ამით და ოჯახები ნადგურდება და თუ ამას არ შეახეთ ამნისტია, აბა ისე მკვდარი მუხლები გინდა შეგიტანიათ? გინდა არ შეგიტანიათ? ახლა ერთი კიდევ
სულელური დათქმა, რომელსაც მეორე მხრივ მესამე ნაწილი ითვალისწინებს. სისხლის სამართლის კოდექსის გათვალისწინებული ოდახური დანადობის შემთხვევაში, ოჯახური დანადობის შემთხვევაში, გაუნახევრდეს დანაშნული სასჯელი განზრახით დანაშაულისთვის ნასამართლობის არმქონე პირსო, რომელმაც ჩაიგინაო, უყურეთ, მიაქციეთ ყურადღება წეღანდელი ჩემი ნახსენები, ცემა 120 მუხლი, ან ცემა ან სხვაგვარი დალადობა, 126 მუხლი, პირველი ნაწილი, პირველი ნაწილის პრიმა და მეორე ნაწილი, და 126 მუხლის L პუნქტი და 151 და 151 მუხლები, ამ შემთხვევაში, უყურეთ, რა შემთხვევაში ახებს ეს ამინისტიას და უნახევრებს, კი არა თავისუფლებს, თუ დაზარალებული დაწერს, რომ შეეხოს ამინისტია. დალოცილო თუ ოჯახური ძალადობა არის და თუ ეროხის წევრები ერთმანეთზე დარეულები არიან და თუ მამასისხლად არიან გადაკიდებული და ერთმანეთს ვერ იტანენ. შენ თუ სიკეთე გინდა და სახელმწიფო ხარ და მართლა ამინისტია გინდა და მართლა ჰუმანური აქტი გინდა, აქ რომ ჩამიდებ იმას, რომ დაზარალებულს თანხმობა დააწერინეო, სამართლებრივად ის რომ თანახმა ყოფილიყო, რომ არ გაეშვათ მისი ოჯახის წევრი ციხეში, მაშინ არც დააჭერინებდა. რა ასია კამის ჩადებას? ეს ხო უმუშევარი მუხლია, იმიტომ რომ თუ არ დაწერს ეგრეთ წოდებული დაზარალებული, პატიმარი ციხეში რჩება ისე. ეს რა ჰუმანური აქტია? არ არის ეს ჰუმანური აქტი. აი ეს არის მეფის რუსეთის დროინდელი შეეშინდა ხელმწიფეს და მანიფესტი გამოსცაო, კუდრებს თავისუფლება და ცოცხლებს ციხის გამოცვლა. რა უბედურება არის? ეს არის ამინისტია, კაცო? არ არის ეს ამინისტია. ახლა გავაგრძელოთ. ნარკოტიკული დანაშაულები 260 მუხლით, 261 მუხლით, 265, 271, 273 პრიმა მუხლებით. ამ შემთხვევაშიო, თუ იგი ნასამართლები არ იყო, გეუბნება, თუ არ იყო ნასამართლებიო, სამართლებრივ პრაქტიკაში 15 წელიწადი ვიყავი ადვოკატი, არ მინახავს ნარკოტიკების მომხმარებელი, რომელიც მინიმუმ ერთხელ არ იყოს ნასამართლები ნარკოტიკების მომხმარებისთვის, ან დაჯარიმებული. ესე იგი, რა გამოდის? გამოდის, რომ ნარკოტიკების მომხმარებლების მიმართაც ამინისტია უმუშევარი მუხლია, იმიტომ რომ პრაქტიკულად არ არსებობს საქართველოს ციხეში ისეთი ნარკოტიკული ნივთიერების მომხმარებელი პატიმარი, რომელიც ერთხელ მაინც არ იყოს დასამართლები ან დაჯარიმებული ნარკოტიკული ნივთიერების მოხმარებისთვის. ამ შემთხვევაშიც ვერ მუშაობს ამინისტია. ისთვის გამოსცეს, ხო? უაზრობა. ახლა ერთი მეოთხედი ნაწილი შემცირება. ერთი მეოთხედი ნაწილი შემცირება ეხება ისევ ნარკოტიკულ ნივთიერებებს 260-ის მე-6, 261-ის მე-7, 273, 265. ამ შემთხვევაშიც ერთი მეოთხედი შემცირება არის დათქმული ნასამართლობის არმქონე პირის მიმართ, რაც პრაქტიკულად გამოუსადეგარია, იმიტომ რომ ასეთი ნასამართლობის არმქონე პირი ნარკოტიკული ნივთიერების მომხმარებელი პრაქტიკულად მე არ მინახავს. ერთი მეოთხედი დუმცირდება დანაშაული, როდესაც აი არაძალადობრივ დანაშაულებზე აქ ლაპარაკი ამ მუხლის მეორე ნაწილში, რომ არაძალადობრივი დანაშაულების შემთხვევაში კარგი იქნებოდა, რომ მთლიანად მომხდარიყო ამინისტირება და აქ არის დათქმა, რომ უნდა იყოს დაზარალებულის წინასწარი თანხმობა. დაზარალებულის წინასწარი თანხმობა თუ იქნა, ამ შემთხვევაში ისედაც შეიძლება ადამიანის გათავისუფლება უდოთი, რომელსაც მოხდილი აქვს სასჯელის 2/3 ან 1/4. ახედან გამომდინარე, ეს მუხლიც უმუშევარი მუხლია, იმიტომ რომ პრაქტიკულად დაზარალებულის თანხმობის დაწერა რომ უნდოდეს, არაგანზრახი დანაშაულისთვის ციხეში არ გაუშვებდა ხალხს და გამოუსადეგარია ამ შემთხვევაშიც. ამ მესამე ნაწილი, ამ მესამე მუხლის, 263 მუხლის მე-6 ნაწილიო, 261 მუხლიო, 273 მუხლიო, ესე იგი იმათ შეეხოთო, ვინც ნასამართლობის არმქონედ ითვლებაო. ამ მუხლებით ნარკოტიკული ნივთიერების მოხმარებისთვის ნასამართლობის არმქონე პირი მე პრაქტიკულად პატიმრობაში არ მინახავს. გამოუსადეგარი მუხლია. ეხლა გადავიდეთ მეოთხე მუხლზე. ერთი მე-6-ით შეუმცირდეთ ვადიანი თავისუფლების აღკვეთა. მესამე ნაწილზეო რო არისო, რომ გარდა იმ შემთხვევებისაო, როცა არისო მესამე ნაწილიო და აქედანო უნდა გავრცელდეს, მათ შორის ვერ გავრცელდება ამინისტია დაზარალებულის თანხმობის გარეშეო.
პრაქტიკულად ესეც გამოუსადეგარია. ახლა მეოთხე მუხლის მეორე ნაწილი. ამ კანონის მესამე პუნქტი გათვალისწინებული ოჯახური დანაშაულის შემთხვევაში ამ მუხლის პირველი პუნქტი გათვალისწინებული ამნისტია პირზე გავრცელდება, თუ მჯავრდებული თანახმაა, რომ პენიცენციალური დაწესებულების დატოვებისთანავე გამოიცეს მასზე შემაკავებელი ორდენი. ამ შემთხვევაში ეს მუხლი კარგი არის, კარგია, ეს მუხლი იმუშავებს, ოღონდ შეიცავს საშიშროებას, რომ თუ პირს პატიმრობიდან ათავისუფლებ და მას ტოვებ შემაკავებელი ორდენის ქვეშ, იქმნება საშიშროება, რომ ეს პირი შეიძლება კონფლიქტში შევიდეს ეგრეთ წოდებულ დაზარალებულთან, რაც ავტომატურად გამოიწვევს ისევ მის პატიმრობაში გაშვებას, იმიტომ რომ შემაკავებელი ორდენის დარღვევა არის სისხლსამართლის დანაშაული და ითვალისწინებს პატიმრობას. ესეც არა მგონია, რომ მუშა მუხლი იყოს. საქართველოს სისხლსამართლის კოდექსის გათვალისწინებული ოჯახური დანაშაულისა, გარდა მეორე და მესამე პუნქტებისაო, რაც ჩამოთვალე, ამნისტია ვრცელდება პირზე, თუ თითეული დაზარალებული აღსრულების ეტაპზე ან საპატიმრო დაწესებულებისას წარუდგენს განცხადებას, რომ იგი თანახმაა განთავისუფლდეს. ასეთი რაღაცა იურიდიულ პრაქტიკაში მოქმედი ადვოკატები ყველა გამეთანხმება, რომ ასეთი რაღაცა ძალიან რთულად მისაღწევია კითხია, იმიტომ რომ დაზარალებული თუ თანხმობას წერს, მაშინ ამ შემთხვევაში პატიმრობაც კი არ დგება თავდაპირველ მდგომარეობაში და თუ ის უშვებს ციხეში, მაშინ მის გამოშვებაზე შემდეგში როგორც წესი არ თანხმდება და ასეთი არაქმედითი მუხლი რისთვის არის შეტანილი, ვერ გავიგე. მეხუთე, პირს, რომელზეც არ ვრცელდება ამ კანონის მეოთხე მუხლის მოქმედება, 2020 წლის პირველი ივლისის მდგომარეობით მსჯავრდებული პირობით მსჯავრდებულთა გარჯა ოჯახური დაავადების შემთხვევებისა და აკვირდით, ჩაციკლულია ამნისტიის ავტორი ოჯახურ ძალადობაზე. ანუ ოჯახურ ძალადობას არც ერთ შემთხვევაში არ ახებს ამნისტიას, თუ არ იქნა დაზარალებული წერილობითი თანხმობა. პირობით ვადამდე გათავისუფლებული პირი ოჯახური დანაშაულის შეუმცირდეს პირობითი მსჯავრიო ერთი წლით გამოსაცდელი ვადითო. ამ შემთხვევაში ეს მუხლი კარგია, თუ გავითვალისწინებთ იმას, რომ დღესაც საკმაოდ მაღალია პირობითი მსჯავრის, ანუ პრობაციონერების რაოდენობა და ვერ თვაქნას, რომ ამ მუხლმა იმუშაოს. გათავისუფლდეს სისხლსამართლებრივი პასუხისმგებლობისგან და მსჯავრისგან და სასჯელისგან, ჯარიმისგან, რომელმაც ჩაიდინა აი ამ მუხლებით გათვალისწინებული დანაშაულიო. ესეც კარგია და კანონმდებელზე უნდა თქვათ, რომ რაღაცა გაუთვალისწინებია და შეიძლება გამოვიყენოთ ეს რაღაცა შემთხვევაში. მეშვიდე მუხლი ითვალისწინებს, რომ არ ვრცელდება ამნისტია, ანუ პირობით მსჯავრი არ ეხება იმ ხალხს, ვინც ჩაიდინა განზრახ მძიმე ან განზრახ დაქცევა მძიმე დანაშაულები, რაც ჩამოთვლილია ამ მუხში. ამ კანონით ამნისტია არ ვრცელდება, რომელიც ესე იგი მომზადება, ანუ განზრახი დანაშაულის სხეულის დაზიანების, კვლელობის, სხეულის განზრახ მძიმე დაზიანების და ასე შემდეგ, ამ შემთხვევაშიც არ ვრცელდება და ესეც ახლა კანონმდებლის მხრიდან შეიძლება ჩავთვალოთ, რომ მათ თავი დაიცვეს იმ თვალსაზრისით, რომ განზრახი დანაშაულის ჩადენაში მსჯავრდებული პირები, ანუ საშიში დანაშაულები არ იქნას გათავისუფლებული. ამას შეიძლება ნაწილობრივ დავეთანხმოთ, მაგრამ თუ ერთხელ ვამბობ, თუ ამნისტიას აქმევს საყოველთაო ამნისტიას, საყოველთაო ამნისტიის განხორციელების შემთხვევაში ერთი მეოთხედით მაინც, ერთი მეექვსედით მაინც ყველას უნდა შეუმცირო საშელი, იმიტომ რომ ბალანსი არ დაიღვეს სოციალური სამართლიანობის. იმიტომ რომ პატიმრების რაღაც ნაწილს, რომელიც ძალათი ხავს ციხეში გამოკეტილი ოჯახური ძალადობის სახელის დარქმევით, იმას რომ საერთოდ არ ახებ ამნისტიას და სხვებს რომ ახებ, ამ შემთხვევაში განზრახ დანაშაულის ჩადენა თვლი ამას, ესე იგი გამოდის, რომ არ არის ეს ჰუმანური აქტი. ამ კანონის მერვე მუხლი, ამ კანონის მეორე, მესამე, მეოთხე მუხლებით ჩამოთვლის შემთხვევაშიო, თუ დაზარალებული პირი გარდაცვლილია და ვერ იძებნებაო, ოჯახის წევრმა უნდა დაწეროს თანხმობაო, ამ შემთხვევაშიც ესეც არის გამოუსადეგარი მუხლი, იმიტომ რომ
დაზარალებული როგორც წესი ასეთ შემთხვევაში თანხმობას არ წეს. იგივე ამბობს ამ მერვე მუხლის მესამე ნაწილი, რომ უნდა გავცელდეს იმ შემთხვევაში, თუ დაზარალებული პირი ან მისი სამართალმემკვიდრე დაწერს თანხმობას, რაც ამ შემთხვევაშიც გამოუსადეგარი მუხლია, იმიტომ რომ ასეთი სამართლებრივი პრაქტიკაში ესეთი რამე როგორც წესი არ ხდება. ამ კანონის მეხუთე მუხლით გათვალისწინებული პასუხისმგებლობისა და სასჯელისგან თავისუფლება და სასჯელის შემცირება ეხება გათვალისწინებული შემცირების გარდა ვრცელდება ვადიანი თავისუფლების აღკვეთის რეალურ სასჯელზე, პირობის მსჯავსა და გამოსაცდელ ვადაზე. ანუ აქ არის ჩამოთვლილი ის მუხლები, რომ რომელზე ვრცელდება და რომელზე არა. ეს არის მეცხრე მუხლი, რომელიც არის პროცესუალური მუხლი და ამ პროცესუალური მუხლით როგორ უნდა იქნეს, ანუ ამოქმედდეს ეს კანონი. მეათე მუხლი, ამ კანონის მეხუთე მუხლის, ანუ შემცირების და სხვა შეღავათების შემთხვევა, ანუ ამ ამნისტიის გავრცელების არეალი ვრცელდება, რომ 2024 წლის 1 ივლისამდე ვისაც ჰქონდა ჩადენილი დანაშაული. და მეექვსე მუხლი ვრცელდება იმ პირებზეო, რომლებიც 2021 წლის 21 ივნისიდან 2023 წლის 4 ივლისის ჩათვლით ჩაიდინაო. აი მეექვსე მუხლს დაუბრუნდეთ ისევ და გეტყვით, რომ აქ რაღაცა როგორც ვხედავ არის დიდი სამართლებრივი ხარვეზი, იმიტომ რომ სისტემ სამართლებრივი პასუხისმგებლობისგან, პირობის ჯავრისგან გათავისუფლეს და ჯარიმისგანო. ამ შემთხვევაში თუ ჯარიმისგან და პირობის ჯავრისგან ათავისუფლებ ადამიანს, აქ დათქმა როდემდე იქნა ეს ჩადენილი დანაშაული არასწორია, იმდენად რამდენადაც ამნისტიის კანონი მოქმედებას იწყებს 2024 წლის 1 ივლისამდე ჩადენილ დანაშაულებზე. და ეს კანონმდებელი რატომღაც უკან, ანუ ერთი წლის წინანდელ დათქმას აკეთებს 4 ივლისის მდგომარეობით, რაც სამართლებრივი აბსურდია, იმიტომ რომ თუ ამნისტიას 1 ივლისამდე ჩადენილ დანაშაულებზე ავრცელებ, უკან ერთი წლის წინანდელი დათქმა რაშია გამოსადეგი? ეს ალბათ იქ დიდი მაღალი თავები რომ შედან, უნდა ვკითხოთ, რომლის მაღალ თავში მოიხარშა ასეთი სამართლებრივი სისულელე, იმიტომ რომ აბსოლუტური სისულელეა. ამას ფსალული იურისტები დამეთანხმებიან, რომ შემამსუბუქებელ კანონს, ამნისტია არის შემამსუბუქებელი კანონი, შემამსუბუქებელ კანონს ყოველთვის აქვს გავრცელების არეალი იმ დღემდე, რა დღედანაც გამოეცი ეს შემამსუბუქებელი კანონი. და ამათ გავრცელების არეალი ერთი წლის წინანდელში დაწერეს, კაცო, 2023 წლის 4 ივლისამდე ჩადენილ დანაშაულებზე. ეს სამართლებრივი ნონსენსია, რატომ მოუვიდათ ესეთი აზრი ვერ გეტყვით, მაგრამ ისევ იმ მაღალ თავებს უნდა შევეკითხოთ, იქ რომ მაღალი თავები არიან პარლამენტში. ის რომელზეც ვრცელდება ამ კანონის მოქმედება, უფლება აქვს ისარგებლოს თავის საქმის სამართლიანობას. ანუ პირმა შეიძლება თქვას, რომ არ მინდა ამნისტია გამასამართლეთო, კი ბატონო, ეს მისი უფლებაა. ბრალდებულის ძებნილის კანონის გათვალისწინებული გადაწყვეტილება იღებს პროკურორი. ანუ ძებნილის ამნისტიაც შეიძლებაო, როგორც ჩანს ეს საკითხი ცოტა საეჭვოა, იმიტომ რომ რადგან კანონმდებელმა ამნისტიის აქტში ჩაწერა ძებნილი პირების ამნისტია, პირდაპირ არის მისათვისებელი, რომ როგორც ჩანს ქართული ოცნების ხელისუფლებას სჭირდება ვიღაც ძებნილი პირების ამნისტირება ფარულად, იმიტომ რომ სამართლებრივ პრაქტიკაში არ ვინახავს, რომ ამნისტია გავრცელებული იყოს ძებნილი პირების მიმართ. აი ეს ჩანაწერი ვაფიქრებინებს, რომ რადგან ჩანაწერში წერია მათ შორის ძებნილი ბრალდებულის მიმართ საკითხს გადაწყვეტს პროკურორიო და სასამართლოს შემთხვევაში სასამართლო, ამ შემთხვევაში ქართული ოცნების ხელისუფლებას ეტყობა აქ ვიღაცის პოლიტიკური ვალი, იმიტომ რომ ძებნილი პირის ამნისტირებას აკეთებს იმ შემთხვევაში, ვისთანაც ძალიან დავალებულია. თან ისე რომ არ გახმაურდება, იმიტომ რომ ამას ვერავინ ვერ გაიგებს გარდა პროკურორისა და მოსამართლისა. ვიღაცის ვალია ქართული ოცნების ხელისუფლებას. მსჯავრდებულის, მათ შორის ძებნილის მიმართ გათვალისწინებული ამნისტიის აღსრულების გადაწყვეტილება უნდა მიიღოს სასამართლომ,
თუ პირველი ინსტანციის სასამართლო გამოტანილია მაშინ ზემდგომა სასამართლომ, ესეც პროცესუალური მუხლია და ამ შემთხვევაში ესეც შენხარ ჩემი ბატონი არის პროცესუალური მუხლი და როგორც ჩანს ახლა ეჭვი გამიჩნდა რომ როგორც ჩანს ქართული ოცნების ხელისუფლება ამ მუხლის მიხედვით თუ იმსჯელებთ ქართული ოცნების ხელისუფლება როგორც ჩანს აპირებს კოჰაბიტაციურ გარიგებას ორ საზღვარგარ პიროვნებასთან იმიტომ რომ ბრალდებული და ძებნილი ყავს ჩვენ ზურა ადეიშვილი და დავით გეზერაშვილი ანუ გამოდის რომ ქართული ოცნების ხელისუფლებას სჭირდება ნაცნობრივი დროინდელი სპეცსამსახურების და მათი მაღალჩინოსნების ამინისტრება და ეს უნდა გააკეთოს ისე რომ საზოგადოებამ ვერ გაიგოს იმიტომ რომ სამართლებრივ პრაქტიკაში რაც მე მაქვს გამოცდილება 15 წელიწადი ადვოკატი ვიყავი ზემნილი პირის ამინისტრება არ უნახავს სამართლებრივ სივრცეს და რადგან ეს ჩაწერეს ესენი სავარაუდოდ შეეცდებიან ვიღაც მაღალჩინოსნების ფარულ ამინისტრებას და გავიგებთ ალბათ შემდეგში ვისი ამინისტრება მოახდინეს და ვინ გააправეს და ვინ გაათეთრეს თუმცა ამასთანაც ძინა გადაცემაში ვურჩიე ქართული ოცნების ხელისუფლებას რომ ჩამოეყვანათ ბატონი ზურა ადეიშვილი და დაენიშნათ გენერალ პროკურორად არიქა ბიჭო ამინისტია შეახეთ ადეიშვილს და აგერ მოუსვით გამიტაშვილს მერე ნახეთ ნულოვანი ტოლერანტობა კაცო აი ეს იქნება ყველაზე კარგი მე-13 მუხლი პირს რომელზეც გავრცელდა ამინისტია უფლება აქვს ამ კანონის გადაწყვეტილების შესახებ ანუ ვიღაცას რო შეახეს ამინისტია და არ მოეწონა იმას შეუძლია გაასაჩივროს სასამართლოში ამ კანონის ამინისტრების მუხლიო შენ ხარ ჩემი ბატონიო ამოქმედდესო შემდგარ ჩემი ბატონი ამინისტრის დაქვემდებარებულის დანაშაულის ჩადენისათვის დევნის ან კანონის ამოქმედების დაწყების შემთხვევაში ამ უხლების ვადა აითვლებაო დაიწყოს ბრალდებულად ცნობის მომენტიდან ანუ ვადის აკლა დაიწყება როდესაც ის ბრალი უკვე წაყენებულია ანუ ბრალდებულად ცნობილია იმ მომენტიდან ამინისტია უკვე შეიძლება მოვიდეს მოქმედებაში ეს ამინისტია როგორც აღიხსენით და წაგიკითხეთ თავისთავად ამინისტია კარგია მივესალმები ჰუმანურ აქტს და ყველა ჰუმანური აქტი რომელიც ადამიანის უფლებების შემსუბუქებაზე და პატიმრების გათავისუფლებაზეა ორიენტირებული ნამდვილად მისასალმებელია და არ მინდა რომ ვიღაცამ დამაბრალოს რომ მე არაფერი არ მომწონს ქართული ოცნების ხელისუფლების მაგალითად მომწონს ბატონი ბიძინა ივანიშვილი როგორც ქველმოქმედი როგორც მეცენატი როგორც დიდი ქველმოქმედი კაცი რომელმაც ბევრი ქველმოქმედება გასწია მაგრამ ბიძინა ივანიშვილი როგორც პოლიტიკოსი რომელიც კოჰაბიტაციაშია შესული აგერ ამნაირ ჯალათებთან ჯალათ პროკურორებთან ჯალათ მოსამართლეებთან და ასე შემდეგ ასეთი პოლიტიკოსი ბიძინა ივანიშვილი არ მომწონს იმიტომ რომ ბიძინა ივანიშვილის პოლიტიკურმა ნებამ ქართული საზოგადოების ანუ საქართველოს მოსახლეობის ძალიან დიდი ნაწილი დააზარალა და რატომ დააზარალა უშუალოდ მათივე სიტყვებით გეტყვით პარლამენტის იურიდიულ კომიტეტზე და ადამიანის უფლებათა კომიტეტის გაერთიანებულ შტომაზე გენერალ პროკურორად არჩევამდე გაბიტაშვილმა პასუხი გასცა რამდენიმე შეკითხვას და მათ შორის ერთი შეკითხვა იყო ასეთი გაბიტაშვილს კითხეს მე მგონი თუ მახსოვს ეს იყო ხალხის ძალის წარმომადგენელი და გაბიტაშვილს კითხეს რომ შეიქმნაო დეპარტამენტიო გენერალურ პროკურატურაშიო რომ დანაშაულის ანუ გამოძიების ეტაპზე ან სხვა ეტაპზე ჩადენილი დანაშაულების დეპარტამენტი რო არის ბატონი იაკ ნადარეიშვილია ამ დეპარტამენტის პროკურორი ანუ დიდი დეპარტამენტია რომელსაც უნდა გამოეძიებინა რეალურად რო აღიხსნათ საზოგადოებას სამართლიანობის აღდგენის დეპარტამენტი შეიძლება დავარქვათ იმას იმიტომ რომ გამოძიების ეტაპზე რაც შეცდომებს დაუშვა ნაციონალურმა მოძრაობამ და პოლიტიკური დევნა განახორციელა და ქონება წაართვა და ბიზნესი წაართვა და ყველაფერი წაართვა იმის აღდგენა უნდა მომხდარიყო და
კითხეს ბატონ გაბიტაშვილს, ეს დეპარტამენტი როგორ მუშაობს და თქვენ წარმოიდგინეთ გამართლდა, მე მეგონა, ძალიან მინდოდა რომ ჩემი მოსაზრება ყოფილიყო არასწორი და გენერალმა, ამჟამად უკვე გენერალურმა პროკურორმა და იმ დროისთვის ჯერ კიდევ კანდიდატმა და გენერალურ პროკურორს მოადგილემ გასცა ასეთი პასუხი, რომელიც სტატისტიკურად გადამოწმებულია. ანუ 2014 წლიდან როცა შეიქმნა ეს დეპარტამენტი, სისხლსამართლებრივი დევნა დაწყებულა 215 შემთხვევაში, ანუ 215 საქმე აღიძრა ქონების, ბიზნესისა და ფულის წართმევაზე. 215 საქმიდან 95 შემთხვევაში დადასტურებულა ქონების და ბიზნესისა და ფულის წართმევის შემთხვევა, მაგრამ ჰოის საოცრება ამ 95 შემთხვევიდან მხოლოდ 31 შემთხვევაში დასრულებულა ეს შედეგით და 31 შემთხვევაში დამდგარა ხალხის სასარგებლო სასამართლო გადაწყვეტილება და 31 შემთხვევაში აღდგენილა სამართლიანობა. ახლა შევადაროთ სტატისტიკური მონაცემები. თვალნათლივია, რომ 2014 წლამდე, სანამ ბიძინა ივანიშვილი გადადგებოდა პრემიერ-მინისტრის თანამდებობიდან, თვითონ ბატონმა ბიძინა ივანიშვილმა ბრძანა, რომ 52000-მა, აი ხას მუშველთ, 52000-მა ადამიანმა შეიტანა განცხადება სამართლიანობის აღდგენის მოთხოვნით. იმ 52000-დან ნახევარზე მეტი დასაკმაყოფილებელი იყო, იმიტომ რომ არავის არ ეპარება ეჭვი, რომ ბატონი კეზერაშვილი, ბატონი ადეიშვილი და ბატონი თოფურიძე და ბატონი ახალაია და სხვა ვირთხები კიდევ ხალხს რიგა-რიგა ყრიდნენ ციხეში და ართმევდნენ ქონებას, ბიზნესს, ფულს. ღამის 3 საათზე უჩნდებოდათ ხალხს სურვილი, რომ თავიანთი ქონება ეჩუქებინათ სახელმწიფოსთვის. ერთ ცოცხალ მაგალითს დაგისახელებთ, უბრალოდ გვარს არ ვიტყვი, დაგისახელებთ შემთხვევას. ჩემი ერთი ახლობელი, რომელიც ამჟამადაც ცოცხალია, მაგრამ დაავადებულია სამწუხაროდ მძიმე დაავადებით, ბატონი ნოდარი, რომელსაც ჰქონდა ელიავას ბაზრობაზე 3 მაღაზია, ჰქონდა 1 მილიონის ბრუნვა დოლარში, 1 მილიონის დოლარში ბრუნვა, ჰქონდა 3 ბინა თბილისში, მათ შორის 2 დოლიძეზე, დაიჭირეს საგადასახადო ფაქტურის გაყალბებისთვის და ეს კაცი უშუალოდ შოშო თოფურიძის დავალებით დაიჭირეს, ანუ მაშინდელი კუდის უფროსის მოადგილის დავალებით. როგორც ბატონი ნოდარი აღწერს და ამ კაცმა მიმართა ან დეპარტამენტს, რომლის ხელმძღვანელიც არის ნადარიშვილი და 7 წელიწადი ელოდებოდა გამოძიებას და დღესაც, აი ახლა უყურე, ახლა არის 2024 წელი. ამ კაცმა მიმართა 2015 წელს, რომ დაიჯერა, რომ დეპარტამენტი შეიქმნა და რაღაცას გააკეთებდნენ, მიმართა და 2022 წლამდე ელოდებოდა, რომ მის მიმართ სამართლიანობა აღდგებოდა და 2023 წელს უპასუხეს, რომ ვერ დადგინდაო ფაქტებიო. ეხლა მინდა აღიხსნათ, რა ვერ დადგინდა. რეალობაში ამ ბატონ ნოდარს დააკავეს და ბრალი წაუყენეს იმის, რა ქვია, საგადასახადო დეკლარაციების გაყალბებაზე, რაც რეალობაში იყო საერთო ჯამში 79000 ლარის. ანუ ზიანი, რომელიც სახელმწიფოზე მიყენებულა ჩათვალა მაშინდელმა გამოძიებამ, 79000 ლარი იყო. ამ კაცს სოსო თოფურიძის მუქარითა და დავალებით, უშუალოდ სოსო თოფურიძის მუქარით, 370000 ლარი შეატანინეს საპროცესო შეთანხმება ბიუჯეტში, 370000 ლარი. 4 თვეს სცემდნენ გდანის ციხეში იმისთვის, თასავით კაცია, 2 მეტრიანი კაცი, და 5 კაცი სცემდა 4 თვის განმავლობაში იმისთვის, რომ დათანხმებოდა საპროცესო შეთანხმებაზე, 370000 ლარი შეატანინეს ბიუჯეტში და 3 მაღაზია გადააფორმებინეს ელიავას ბაზრობაზე
ვიღაც გაურკვეველი პიროვნების სახელზე ღამის 2 საათზე ნოტარიუსში. ანუ პატიმარი ციხიდან გამოიყვანეს ნოტარიუსში, ღამის 2 საათზე გაუჩნდა სურვილი, რომ ეს თავისი წვალებით მოგებული და თავისი წვალებით გაკეთებული სამი მაღაზია გაძეძგილი საქონლით გადაუფორმა ვიღაცა უცხო პირს და საპროცესო შეთანხმებაში გადაიხადა 360,000 ლარი, რისთვისაც გაყიდა დოლიძეზე არსებული ორი დინა. ეს კაცი დღესაც, აი 2024 წელს, ერლდება სამართლიანობის აღდგენას და 2023 წელს, ანუ 7 წლის შემდეგ, 15 წელს მიმართა, 2023 წელს უთხრეს, რომ ეს ფაქტებიო არ დადასტურდაო. რა არ დადასტურდა, დალოცილო. ებას, რა ქვია, ბატონ ნოდარს სიზმარი და ის სიზმრა, რომ ღამის 2 საათზე ნოტარიუსში მივიდა და პატიმარი, პატიმარი. და სამი მაღაზია გადაუფორმა ვიღაცა უცნობ პირს, რომელსაც მანამდე საერთოდ შეხება არ ჰქონდა, არ იცნობდა. რავა, დესის ბრაიმ კაც? ან კაცი დადასტურებულად ამბობს, რომ 4 თვე მცემდნენ და სოსო თოფურიძის დავალებით მოდიოდნენ ჩემთან და მეუბნებოდნენ, რომ მაღაზიები დათმენ და 360,000 ლარი გადაიხადე. ამ კაცმა ეს ყველაფერი შეასრულა და აბა დანაშაული სხვა რა უნდა იყოს კაცო? თოფურიძე ხო არ მოვა, თქვენ ახლა, თქვენ რა გონიათ, თოფურიძე მოვა და იტყვის, რომ ნამდვილად ვეწავართი ესაო? ხო, მაშინ არ ყოფილიყარ ნორმალულები კაცო? და ეს ბატონი ნოდარის შემთხვევა იმიტომ მოიყვანე, რომ ამ კაცის სისხლსამართლის საქმეს თავიდან ბოლომდე ვიცნობ, კონკრეტულად არ ვასახელებ გვარს, იმიტომ რომ მერე ადგებით და ამ კაცის ეწულას დაიწყეთ. ისეთივე ჯალათები ხართ, როგორც იყავით. და ბატონი ნოდარის შემთხვევაში რატო ვერ დაადასტურეთ, იცით ესა? თოფურიძე რო მოადგილე იყო, თოფურიძის ხალხი დღეს კუჩი ყავთის, სუში ყავთისე. და ის ხალხი, ვინც ნოდარ წაართვა ეს ქონება, შეიძლება ახლა იქ სუში ყავდეთ ისე. ანუ ის შემსრულებელი იქ ყავთ. და როგორ უნდა აღადგინოთ სამართლიანობა, კაცო? ვერ აღადგინეთ. დასკვნა ერთია, დავამთავრებ ჩემ გადაცემას ამით, რომ ქართული ოცნების ხელისუფლება სამართლიანობის აღდგენას არ აპირებს, არც აღადგენს. უბრალოდ თუ დავაკვირდებით ბატონი ბიძინა ივანიშვილის გამოსვლას ქართული ოცნების საარჩევნო კამპანიის დაწყებისას, ახალი ოფისის გახსნისას, ბატონმა ბიძინამ თქვა ესეთი რამ, რომ ჩვენ რომ ახლა უმრავლესობით მოვალთ ხელისუფლებაშიო, ნაციონალურ მოძრაობას გავასამართლებთო 2008 წელს ომის დაწყებისთვის. ეს არის ისეთი პოლიტიკური ტყუილი, რასაც არანაირი სამართლებრივი საფუძველი არ ახდა. რატო? ჰაგის სასამართლოს მიერ დადგენილია, რომ ომი დაიწყო რუსეთმა. არა, ჩვენ კი ვიცით რეალურად ვინ დაიწყო, მაგრამ ახლა რომ შენ მიხეილ სააკაშვილს, ანუ ერთი რასაც შეიძლება ველოდოთ ჩვენ შემოდგომაზე, თუ ქართული ეცემა, ერთი უნდა ველოდოთ იმას, რომ მიხეილ სააკაშვილს საუყენებენ სავარაუდოდ ახალ ბრალს ომის დაწყებისთვის. და რამდენიმე კაცს მიაყოლებენ, მაგალითად შეიძლება დაიჭირონ გოგავა, შეიძლება დაიჭირონ რამდენიმე ყურაშვილი, ის გენელები ვინც იყო, და ერთ 60 კაცს მოაყუჩებენ ციხეში რამდენიმე წლით და იყვნენ, აი ნახეთ ხალხო, ხომ დახბირდით რომ გავასამართლეთ და ცენტრალურ მოძრაობას? და ესე იგი გამოვა, რომ მიშას კიდევ ერთ ბრალს დაუმატებენ, ხო, შენ ხარ ჩემი ბატონი, ერთ 2-3 გენერალს მიაყოლებენ და აი ეს იქნება სამართლიანობის აღდგენა. ასე რომ კარგად სანდებოდეთ ჩემო მეგობრებო, ვერთმა ყველაფერი მოგცეთ კარგი და უკეთესი, ომი დამთავრდა, როგორც იტყვიან, შვილობის გეშინოდეთ.